tamam. Ben de öyle daha çok. Tabii daha mı sonra? Bir gibi yok. Tabii daha mı? Tabii daha mı? Osman. Daha bir iş kalkar onun üzerine. Biliyor musun? Ben de hatta orada kalma. Kurtulmaya kadar. Hobis პირველი საბავშვო ბაღაბაღისა სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს. დღეს სამუშაოს ვათვალიერებთ სამეგრელოს ზემოსვანეთის გუბერნატორ ბატონ ლევან შონიასთან ერთად. პირველი საბავშვო ბაღს მთლიანად ჩაუტარდება რეაბილიტაცია, გადახურვითი სამუშაოები, შიდა სამუშაოები, შემოღობითი სამუშაოები. Მინდა გითხრათ, რომ სექტემბერში სასწავლო წლისთვის ბაღი იქნება სრულად დასრულებული და ახალი საბავშვო ბაღი ექნებათ ბავშვებს. Ასევე მინდა გითხრათ, რომ დასაქმებული არის ადგილობრივი 50 ადამიანი. პირველ რიგში დავიწყებდი კიდევ რომ ადგილობრივი მოსახლეობა თითქოს 90% ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმებული, აქედან ეს 59 ადამიანია, რომელიც ყველა იმ სპეციალისტებით არიან, რომელთაც ახლა ხედავ და უყურებით ჩვენ აქ წავიდნენ მოლოდი. მეორე, ვადებში ვეტევით, შეიძლება უფრო ადრე ვადებზე ადრე დავამთავრებთ, მაგრამ ხარისხზე რაც შეეხება, ყველაზე საუკეთესო ხარისხი უნდა გამოვიდეს ეს. Სამშობლო, რომელიც ბავშვებს უკეთებს და ეს ბავშვები განსაკუთრებული მოპირება და აღიერ მეტი გაფრთხილება ჭირდება მათ.